პენსიონერი, მაგრამ ამ ახალგაზრდებს რომ მივჩერებივარ ასეთ მდგომარეობაში არ შემიძლია ძალიან ცუდად ვხვდები ხოლმე ტელევიზორს რო უყურებ და რა დამაჯერს ახლა სახლში, რა გამაჩერებს სახლში, მაგათი გადამკიდე ამისთან რაღაცას რომ მივჩერებივარ. არაფრით არ შემიძლია. არ შემიძლია ხანდახან გამოსვლა, არ შემიძლია ხანდახან რაღაცა პენსიონერი ქალი ვარ და ხო შეიძლება იგი, მაგრამ არა მე სახლში ვერ გავჩერდები და ვერ იმას ვიქნები მაგნამდი, სანამ მაგი არ გადაშენდება და არ გადაბნელდება ამ ქვეყნიდან. მადლობა უთხრას ღმერთს, რომ აქედან ცოცხალი წავიდეს. მე ვეუბნები მაგას, ვამბობ ჩემი მითი კომენტარებით და იმითაც რომ მაგი მის ჩამოტანილ ბაობაბების ხეზე თავის საკუთარი ხელით ჩამოიხშობს თავს. აი ამის გარანტიას ვაძლევ მე მაგას. იმ ზომაზე მივა მაგი თვითონ მიოზროს და თავს ჩამოიხშობს იმ ბაობაბის ხეზე. თავარი სათქმელი ის არის რომ დედები ვართ სულ ყველა და მე მაგალითად შვილების გზაზე მინდა. შვილების გვერდით მინდა საერთოდ რო ვიდგე. მე მინდა ის ახალგაზრდები, რომლებიც გრანტს ღებულობენ და საზღვარგარეთ მიდიან სასწავლებლად, უკაბრუნდებოდნენ არა დაწიხლულ საქართველოში, არამედ განათლებულ საქართველოში და მისი განათლება, მათი ცოდნა მოახმარონ ისევე თავიანთ ქვეყანას. მინდა რომ შეწყდეს დედების წასვლა იმის გულისთვის კი არა რომ ლუკმა პორიშონ, არამედ შვილები რომ გაუშვან. იქ და ნასწავლი, განათლებულები დაგვიბრუნდეს. არ ვიცი, მე მაგალითად ეს ქვეყანა ასეთი არ მინდა. მე მინდა რომ დედები დედების ადგილას იყვნენ, მამების ადგილას იყვნენ, შვილებს დედები არ ენატრებოდნენ და დედებსაც ჰქონდეს იმის საშუალება სასწავლებლად წასულ შვილს 1000-ში ერთხელ ჩააკითხოს, ან და იმაში დარწმუნებული იყოს, რომ უკან დაბრუნდება და მისი ცოდნა ქვეყანას გამოადგება და ახალგაზრდები არიან. არ შეიძლება 150 კაცს უყვარდეს საქართველოს და დანარჩეს ფაშისტი, ან და მოღალატე უძახოთ. არც ერთი ახალგაზრდა მოღალატე არ არის. მე მათ გვერდით გავარ. ყოველთვის დავდგები ახალგაზრდების გვერდით. დანაშაულების მთელი წყება ჩადენილი. უსერიოზულესი დანაშაულებები სახელმწიფოს წინააღმდეგ. თქვენ არ იფიქროთ ახლა ეს ხულიგნური გამოხტომები, რაც ბათუმში მოხდა, რაც აბუ-დაბიში ამ ტვინ გადაღებილებმა გააკეთეს, ეს მარტო ერთი გამოხტომაა და მეტი არაფერი. ეს ჩემი ქვეყნის ავტორიტეტია. ზარქუას და იმ აპატიებს აყლებს, რაც უნდათ ის გააკეთონ, მაგრამ ჩემი სახელით აკეთებენ ამას. მე არ ვიმსახურებ და არც თქვენ და არც არავინ, რომ ქართველის სახელით ამ გაუნათლებელმა არაკაცებმა ესეთი რაღაცეები ატრიალონ საზღვარგარეთ. საკუთარ ტუალეტს ვერ გაცდებიან, მალე ისე მოექცევათ, მაგრამ ჩემი ქვეყანა ხო იღუპება, გესმით თქვენ? დაღუპვა ნიშნავს ყველაფერს ერთად. ამიტომ ჩემმა მოსახლეობამ უნდა მიხვდეს ამას, არ შეიძლება სწრაფად და გარეთ უნდა გამოვიდეს და გაუძახოს ეს არაკაცები მოუსვლელში. ესენი არის გათავხედებულები უკვე. ამათ ბოლო არ უჩანთ, ამათ თავხედობას. მანამ სანამ არ ამოკრავ უკანალში კარგად და არ მიაბრძანებ იქ, სადაც უნდა არის მაგათი ადგილი. გაფიცვა ამას ნიშნავს. გაიგებენ? არ გაიგებენ? გზა მართალს არიან. არ აპატიებს ხალხი მაგათ, რაც უბედურება ჩაატარებს. ვიფიცებით სამართლიანობისთვის, ვიფიცებით თანასწორობისთვის, ვიფიცებით თავისუფლებისთვის. გაფიცვა ატარებს გამოფხილებელ ხასიათს. გაფიცვები გაგრძელდება და მნიშვნელოვან ზიანს შეუქმნის და მოუტანს რუსულ რეჟიმს. დაემორჩილეთ სახალხო ნებას, რომელიც არ თანხმდება რუსული ტირანიის დაკანონებას ამ ქვეყანაში. გაიფიცეთ საქართველოსთვის. საქართველო არ იყიდება. ძირს ოლიგარქის რუსული რეჟიმი. თავისუფლება რეჟიმის ტყვეებს. მოძალადე პარლამენტარებს დღეს ქუჩაში ვხედავთ თავისუფლად დადიან ჟურნალისტური ეთიკის, ჟურნალისტური პროფესიული ნორმების დამცველ ჟურნალისტებს დღეს ემუქრებათ ციხე და ყველას გვემუქრება, ვინც ხმას ავიმაღლებთ ამ მახინჯი ოლიგარქიული რეჟიმის წინააღმდეგ. უსამართლობა მოვა თითოეულ თქვენგანამდე. ახლა არის დრო გაერთიანების და სოლიდარობის.
არ დავტოვებთ თავისუფალი საქართველოსთვის მებრძოლ ახალგაზრდებს ციხეში. ქართული ოცნების ადგილი არის სწორედ რომ ციხეში.